მიხეილ ყაველაშვილმა განზრახ მკვლელობის მცდელობისთვის მსჯავრდებული რამაზ ხანგოშვილი შეიწყალა. მას 9 წლიანი პატიმრობა ჰქონდა მისჯილი და სასჯელის მოხდის ვადა 2028 წელს ეწურებოდა. სასამართლო განაჩენი ადასტურებს, რომ ხანგოშვილმა ვისურდა რუსლან მუთოშვილების მკვლელობას სცადა. მოკლულის დედა დარწმუნებულია, რომ მისი შვილი სწორედ ხანგოშვილმა მოკლა. ჩემი შვილი არის ხანგოშვილების მოკლული. პოლიციის თვალწინში მოკლული ვისურ მუთოშვილი და დაჭრილი რუსლან მუთოშვილი პანკისის ხეობაში თესის აშენებას ეწინააღმდეგებოდნენ. რამაზ ხანგოშვილი და არბი ქავთარაშვილი კი ქართული ოცნების მხარდამჭერთა ბანაკში თესის მომხრეებს შორის იყვნენ. ხელისუფლება მათ წინას აარჩევნოთ და პოლიტიკური მიზნებისთვის აქტიურად იყენებდა. ყაველაშვილის მხრიდან განსაკუთრებით მძიმე დანაშაულში მსჯავრდებული პირის შეწყალებაც ამით აიხსნება. ეს ხანგოშვილისთვის პირველი მძიმე დანაშაული არ არის. მას 2011 წელს 8 წლიანი პატიმრობა მიუსაჯეს. თუმცა ქართული ოცნების ამნისტია შეეხო და ნასამართლობა მოიხსნა. სახელმწიფოს მიერ გაწეული ამ შეღავათის მიუხედავად ხანგოშვილმა ისევ სცადა ადამიანის მოკლა, თანაც ეს პოლიციის უფროსის და 10-ზე მეტი პოლიციელის თვალწინ მოხდა. საქართველოს ამბების ინფორმაციით მიხეილ ყაველაშვილი არბი ქავთარაშვილის შეწყალებასაც აპირებს, რომელსაც განსრახ მკვლელობისთვის 11 წლიანი პატიმრობა აქვს მისჯილი. მიხეილ ყაველაშვილმა 14 თვეში 1023 პატიმარი შეიწყალა, მაშინ როცა სალომე ზურაბიშვილმა 6 წელში 402 პირი გაათავისუფლა. ადმინისტრაცია ასევე მალავს, რამდენი პირი იყო მათ შორის მკვლელი ან მოძალადე.